Alan Aidat. Კეთილი. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო დავით, მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის. ჩვენ ვიცით, თქვენი კოლეჯი მონაწილეობს კვლევაში, სადაც ჩვენ IT ინფრასტრუქტურის და IT კუთხით პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებების გამოწვევების კვლევას ახორციელებთ. Ჩვენ რამოდენიმე კითხვასთან მიმართებაში გავეცანით თქვენს თქვენი სასწავლო დაწესებულებების წარმომადგენლების შევსებულ კითხვას და ახლა როგორც IT სპეციალისტთან თქვენთან გსურს ერთგვარი გასაუბრება. თქვენის ნებართვით მე კითხვებით მოგმართავთ და ჩავინიშნავ თქვენს პასუხებს, ასე ვთქვათ. კეთილი. ბატონო დავით, თქვენი კოლეჯის დასახელება როგორ არის? აი რომ მითითეთ. SSIP კოლეჯი მოდუსი. საჯარო სამართლის იურიდიული პირი კოლეჯი მოდუსი. კოლეჯი მოდუსი, ხო? Yeah. კეთილი. ბატონო დავით, IT სპეციალისტ ან სპეციალისტებს თქვენს საგანმანათლებლო დაწესებულებებში ცალკე სამუშაო ოთახი აქვთ გამოყოფილი? IT სპეციალისტი ერთი არის, მე ვარ და მაქვს ჩემი ოთახი. ძალიან კარგი. გააჩნია თუ არა IT სპეციალისტ, ანუ თქვენ ამ შემთხვევაში ქსელის მონიტორინგისთვის საჭირო აპარატურულ პროგრამული აღჭურვილობა, ზოგადად რამე აღჭურვილობა, რომლითაც ახორციელებთ ქსელის მონიტორინგს? ქსელის მონიტორინგისთვის არანაირი აღჭურვილობა არ აქვს. ერთ დავამატებ, ასე თუ თავიდანვე ვიტყვი, ჩვენ სარგებლობთ ემისის ინტერნეტით, ესე ვთქვათ. და გარე, ესე ვთქვათ, წომებზე კონტროლს, ანუ საიტებზე შეზღუდვებს და ეს რაღაცებს აკეთებს თვითონ ემისი. იმ შემთხვევაში გამონაკლისებისა, როცა ჩვენ ვთხოვთ, რომ მაგალითად რომელიმე საიზე წვდომა ჩაგვრთონ. ანუ მე არ მაქვს პირდაპირ წვდომა აი ამ სერვერებზე. ხო. ანუ თქვენ როგორც IT სპეციალისტი თვითონ მონიტორინგს, სელის მონიტორინგს არ აქვს? და მონიტორინგს ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ყველა თანაბარ უფლებიანი ქსელია, სერვერი არ გვაქვს და ყველა არის ჩართული. კეთილი, მადლობა. სამსახურებრივი ლეპტოპი თუ გაქვს, ბატონო დავით? დიახმავს. ანუ ხომ პერსონალურში, ანუ დაწესებულებამ რომ გამოგიყოთ თქვენ. კი, მაქვს ლეპტოპები სხვადასხვა რაღაც საქმიანობისთვის და ორი მაქვს და პერსონალური კომპიუტერი თავის პრინტერი. გაქვთ თუ არა ქსელის მომსახურებისთვის საჭირო ინსტრუმენტები? დიახმავს. კეთილი. ხო, ნუ ეს კითხვა უკვე დაისვა, კიდევ ერთხელ დავაზუსტებთ იქ იმ კითხვაში, თუ აპარატურულ მხარდაჭერას გულისხმობდით, IT სპეციალისტ ქსელის მონიტორინგის პროგრამულ უზრუნველყოფას სხვა იყენებთ რამე, რომლითაც ქსელის მონიტორინგს ახორციელებთ? არა, არ ვიყენებთ არანაირ უზრუნველყოფას. ბატონო დავით, თქვენს დაწესებულებას აქვს თუ არა ქსელის მასშტაბირების შესაძლებლობა? ანუ მაგალითად ჰოსტების დამატება რო დაგჭირდეთ რაღაცა, არის თუ არა გათვალისწინებული ქსელის დიზაინში შესაძლებლობა? ქსელის გაზდის შესაძლებლობა თუ არის? მე ვხდი კი, რაზეც მეუბნებით. რაღაც რესურსი არის, ანუ ჩეთახო ჩატარდა რემონტი, ესე ვთქვათ. დიახ. და გვაქვს შესაძლებლობა, კი. როგორც ყველა ოთახში არ არის იმდენი, ვთქვათ, თუ დამჭიდა მაგალითად რომელიმე ოთახში დამატება რამდენიმე ჰოსტის, სვიჩს გამოვიყენებ მაშინ იმ ოთახიდან და ისე გავანაწილებ. ანუ გააჩნია. გააჩნია, ხო, არის ოთახები, სადაც უკვე წინასწარ დაკაბელებულია, თავიდანვე ჩადებული არის. და მაგრამ არის ოთახები, სადაც ვთქვათ, მე გახდა საჭირო, ვთქვათ, რამდენიმე კომპიუტერი დაგვემატებინა. ამ შემთხვევაში ვიყენებ სვიჩს, ჩაულობ. კი ბატონო, გასაგებია. რესურსი გვაქვს, რესურსი გვაქვს თვითონ სვიჩებზეც. და ამიტომ და ინტერნეტიც გვაქვს, ანუ მოწოდება გვაქვს ფიქსირებული სიჩქარით, ასე რომ გაზდა შესაძლებელია. გასაგებია. ანუ შიდა ქსელი რამე ფაიერვოლით ხო არ არის დაცული? იყენებ თუ არა ქსელთაშორის ფაიერვოლს? არ იყენებ. არა, არ გვაქვს.
როგორ არის ორგანიზებული თქვენი საკომუნიკაციო კაბელების ინფრასტრუქტურა? ანუ საკაბელო არხებშია, ღია მონტაჟია თუ როგორ არის კაბელიზაციის საკითხები გადაწყვეტილი? საერთო სამუშაოების დროს კაბელები ჩადეს კედლებში, ესე ვთქვათ, და რა ქვია, ამსტროგის ჭერი ქვია, ხო, ამას. ჭერში არის გაფარებული კაბელ კანალებში, გოფრირებულ მილებში, მოსალოდ კაბელ კანალებს არა. და ასა ისინი არის. რას ვეძახით მაგას? რკინის კაბელ კანალებია დაკიდული ჭერზე. კი ბატონო. ანუ გათვალისწინებული იქნა ეს შენობის მოწყობის დროს, ხო? ეს საკითხი. ბატონო. კი და შემდგომ რო დამჭირდა მე თვითონ დავამატე რამოდენიმე კაბელი, იმ კაბელი არ არის საშუალო. ანუ ღია სახით არ არის კაბელები? არა, ჭერი უნდა იხადოს მოჩაულებრივ. კი ბატონო. ესეთი გოფრირებულია შეგინდ გადის. კეთილი გასაგებია. ეხა უსადენო ქსელზე რომ ვთქვათ, არის თუ არა ეს ქსელი გამიჯნული სტუმრისთვის, ადმინისტრაციისთვის, სტუდენტებისთვის ეს ქსელი? ეთქვით როგორ არის, ჩვენ არ გვაქვს access point-ები, გვაქვს ჩაოლებული რაუტერები, რომელიც სხვადასხვა ლოკაციებში აყენია და შეძლებს დაგვარად ფარავს ამ კოლებს, ესე ვთქვათ, შიგნით იმას. მაგრამ ერთი ქსელია, ხო? არ არის გამიჯნული იქ, ერთი ქსელია და გამიჯნული არ გვაქვს. კეთილი, გასაგებია. ის საჭიროარი სხვა access point-ებინა დადგეს მაშინ. კი ბატონო. ნუ გამომდინარე აქედან შემდეგ კითხვაზეც პასუხიც ესეთი გასაგები იქნება, რომ გააქვს თუ არა ცენტრალიზებული Wi-Fi ქსელი ინტერნეტით, ალბათ გამომდინარე წინა თქვენი მოხმაურებიდან ალბათ არ გაქვთ, ხო, ცენტრალიზებული Wi-Fi ქსელი ინტერნეტით. არა, არა. კეთილი. საჭიროა სასერვერო ოთახი თუ გაქვს, ბატონო დავით? სასერვერო ოთახი არის, ოღონდ გამოყოფილი არის კლაში. ოთახიც სამი ოთახია რა, ბიჭებს გაჩვენებთ მე შევალიქით და. ხო, თუ შეიძლება მაგი უნდა გთხოვოთ, რომ აი სასერვერო. ახლა შევიდეთ თუ მე. არა, ეხლა ის დავასრულოთ და მე ანუ რეკი არის დახურული გასაღებით, მაგრამ არის საკლასო ოთახში, IT-ის კლაში. ცალკე ოთახი არ გვაქვს სასერვერო. იმ რეკში მოთავსებული არის რაუტერი და სვიჩები. და ესეთი არის ორი ცალი ოღონდ, მარჯვენა ფლიგელში და მარცხენა ფლიგელში. ხო, მაშინ აი მე ტექსტურად დავწერ და თქვენ თუ დამეთანხმებით, სწორედ თუ არის შინაარსი და ტექსტსაც უპასუხებ ამ კითხვაზე, ანუ მოთავსებულია დახურულ რეკში, ხო? დაკედილ თუ დახურულ რეკში? ხო, ნუ რეკი. რომელიც თავის მხრივ მოთავსებულია კლასში, სასწავლო კლასში. განთავსებულია კლასში, ხო? დიახ. ეს კლასი, კლასის დანიშნულება რა არის? ერთი კლასი არის ქსელები და სისტემების კლასი, ანუ სადაც კომპიუტერებს სწავლობენ, და მეორე არის ამწუთას სავალი ნაწილის შეკეთების თეორიული კლასი. ნუ არა თემატურია, მაგრამ ესე მოუწია გაკეთება. კი ბატონო. რემონტს რო აკეთებდნენ, არ იყო გამიჯნული, ანუ საერთოდ გათვლილიც არ ქონდა თქვენი სადრა უნდა ყოფილიყო და ესე მოუწია უბრალოდ. კეთი, გასაგებია. ბატონ დავით, ოფის 365 ხო არიყენებთ პროფესიულ სასწავლო დაწესებულებაში? ან რომელიმე ესეთ G Suite, ან რაღაც ესეთ ტექნოლოგიებს? ჩვენ გვართ ჩართულები სამინისტროს, ანუ გადაგვხდეს დომენი შევცვალეთ modus.cg ქონდა თავიდან Gmail-ზე და გადაგვხდეს ახლა Microsoft-ის სერვისებზე. ამ სამინისტრომ გადაგვიყვანა თავისთან. შესაბამისად, G-Suite-ს ვეღარ ვიყენებ, მაგრამ რო გითხათ რომ Office 365 ხმაროს ხალხი მეთქი მოვატყვეთ, არა. ანუ ნაწილად გაზიარება და ის ციან ჩაოლებრი ვისაჭიდება იყენებს, მაგრამ ეს მასიურად სტუდენტებიც არ იყენებენ მაგას და არც ადმინისტრაციის ყველა თანამშრომელი. თუმცა იყენებენ. აუცილებლად რომ დაინერგოს თქვენ როგორც IT სპეციალისტ შეგეძლებათ მართოთ სქემა რაღაც ადმინისტრაციისთვის, სტუდენტებისთვის, რაღაც იუზერების მომზადება და რეგისტრირებაც. აა იუზერებს ეხლაც მე თვითონ ვაკეთებ, ანუ წვომა ჩამირთეს სამინისტროს სერვერებზე, საფოზე და ყველა სტუდენტს და თქვა ადმინისტრაციის სერვერს მე უკეთებ ადმინისტრირებას, როგორც შეგიძლიათ მართოთ. კი, კი, მართა შემიძლია.
იგივე G-suite-ის მაგას ეგეც მე გავაკეთე თავის დროზე და მე თვითონ ბატონო გასაგებია. დიახ, ესე იგი შეგიძლიათ მართოთ. ეხა თქვენ სერვერი გაქვს, სერვერები უბრალოდ, ხო? სერვერი არ გვაქვს ფიზიკურად ჩვენ. აბა ის რა ოთახს რაზე ვთქვით ჩვენ იქ რექში? სასერვერო ოთახს რო ვაბობთ, იქ არის უბრალოდ გამანაწილებელი სუიჩები და მთავარი როუტერი, სადაც აა მაშინ დავაზუსტებ რო აქ ამ სიტყვაში სერვერები არ გვაქვს. გასაგებია. თუ გახსოვთ ავტორიზაციას რო გავდიოდით, მაშინაც კატრინ თქვა რომ უნდა ვიყიდო და რაღაც მაგრამ მე რეკაკი წავიდა ფაქტიურად ახლა სხვა ყავს დირექტორი ესეც მიდის და რა ვიცი შეჭრობით ვერ ყიდო ხო მაშინ ესე დავაზუსტე წინა კითხვის პასუხი რომ სერვერები არ არის ქსელური მოწყობილობები მოთავსებულია დახურულ რეკში რომელიც თავისუფლად განთავსებულია კლასში ქსელებისა და სისტემების კლასში კეთილი ეხა მოდი ესე დავსვათ კითხვა ნუ ეხა ჩვენ მოგეხსენებათ რომ ჩვენს ამ კვლევას მე გარკვეული ისინი უნდა მოყვეს რეკომენდაციები დონორებთან რომ პროფესიულ სასწავლო დაწესებულებებს მათ შორის სახელმწიფოს მიმართ რომ ინფრასტრუქტურული განვითარების და ასე შემდეგ ხარდაჭერის კუთხით შევეხიდოთ ისმის ხო ჩემი ხო ესე ჩაირთო მეორე ტელეფონში და გამოვხდე რომ არ ხმარდათ რეალებული. კი ბატონო, ჩვენი ანუ სერვერების გადაცემა რომ მოხდეს ახლა თქვენს თქვი დაწესებულებებისთვის. დიახ. დომენური მართვის სისტემის დანერგვას შეძლებთ თუ ხარდაჭერა დაგჭირდებათ ამ კუთხითაც. აქტიური დომენების რა ვიცი ახლა პრაქტიკულად გამიკეთებია ესე საკლასო ოთახში აგვიწვია ერთ სერვერი 2008-ზე. და გამოვცადეთ ესე ვთქვათ, მაგრამ ესე მასშტაბურად არ გამიკეთებია წინასწარ გეუბნებით. დავით ბატონო, მაშინ ესე დავსვათ, თვითონ დაწესებულებაში შესაძლებელია თუ არა დომენური მართვის სისტემის დანერგვა. დომენური მართვის დომენებში ეხლა შემიძლია ყველა კომპიუტერი ჩავრთვალოთ, ჩავრთო ჩაოლებრი იმ სერვერებზე, რაც იმ სერვისებზე, რასაც გვაქვს ემისი. მაგრამ სურვილი, აქ ცოტა ისეთი მომენტია რა. რო გითხრათ რომ ახლა მე ჩემი კომპიუტერი ჩართული მაქვს დომენში, იმიტომ სხვანაირად იმ სერვერზე ვერ შევალ. დიახ. მაგრამ რო მოვიკითხე ესე ვთქვათ, ძალიან ბევრმა თქვა რომ არ მინდა მე დომენში ჩართვა, არ უნდათ მასწავლებლებს, იმიტომ რომ ყველა შეიძლება არ იციან რა არის დომენი. რო ერთი ხური კარგია, მე ზოგს არ მოწოს და თავისუფლება აღარ აქვს. თვითონ ვერ დააყენებენ პროგრამებს. ხო ხდებით რასაც? თქვენ როგორ უყურებთ? თქვენ როგორ ხედავთ საჭიროებას? სიმართლე გითხრათ, აი, ვეთანხმები რომ უნდა იყოს. რომ ზედმეტი აღარ მექნება საწვალებელი მე რომ იმანის ჩაწერა და წაუშალო და რა. კი ბატონო. აი, თქვენ თუ ხედავთ ამის საჭიროებას, ეს კარგია და მე ხა ეს თუნდაც ინფორმაციული კუთხით უნდა მივაწოდოთ, ხო? იმ ხარეს რომელსაც უპირატესობები და ის უნდა დაინახოს, მათ შორის ადმინისტრაცია ასეთი სისტემის დანერგვის აუცილებლობის. ამიტომ აქ ამ კითხვაზე აი თქვენი შეფასებით შესაძლებელია თუ არა დომენური მართვის სისტემის დანერგვა ალბათ დადებითი იქნება შესაძლებელია კეთილად. დღესვე შემიძლია დომენებში გავწერო ყველა კომპიუტერი. ჩვენი ჩემსაც არ არის. ეხლა მე თქვენგან ჭირდება თქვენი შეფასებით რა კომპონენტში ჭირდება ყველაზე მეტად დაწესებულებას ხარდაჭერა, ნუ IT კომპონენტს გულისხმობთ, ნებრივია, ხო? აი ეს ამ კითხვის პასუხად ეხა რა გაგახსენდათ, რა კომპონენტები გჭირდება დაწესებულებას? რა კომპონენტი დაახლოებით, აი რასთან ტრენინგებთან დაკავშირებთ მეკითხები? ნუ ტრენინგი შეიძლება იყოს ჯერ აპარატურული პროგრამული უზრუნველყოფის ელემენტებზე. კი ბატონო. აპარატურული თვალსაზრისით უფრო ადრე ვთქვით რომ თუ გექნება რამე საშუალო სიმძლავრის სერვერი მაინც სერვერები ხო სერვერი რომ ელემენტად ქსელი გააკონტროლო და მართო ვირას იწერს კი არა და ვისა ტრაფიკი მიაქვს ეს რაღაცები და ჩემი არა ხო ანუ ჩვენ აქეთკენ ვიხრებით რომ სასურველია მითუმეტეს დიდ დაწესებულებებში სერვერული ინფრასტრუქტურის დანერგვა და ადაპტირება მოხდეს. ანუ და რაც თქვენთან ეხა ჯერ არ არის სერვერი და ამიტომ ალბათ ლოგიკურია ამ კომპონენტი ეს კომპონენტი გამოვყოთ. ანუ სერვერით უზრუნველყოფა, ხო? დიახ.
და დასურველი იქნება. Ახლა პროგრამული, კი არა, აპარატული ფაირვოლი, რა ვიცი, იმედი მაქვს იმის გავლით გავდივართ ჩვენ MC-დან, ხო ვარ? ანუ ჩვენი პროვაიდერი MC-ა და ჩვენც რო კონდეს ურიგო არ იქნება. კი, ყველაფერს ვერ, აი ფიზიკურად მომიდოდეს რომელღაცა საიტის დაბლოკვა, მე არ მაქვს მაგაზე წვამა და ჩვენ შევაგულებთ, რომ ინფორმაციული უსაფრთხოების თვალსაზრისით კარგი იქნება ფაირვოლების შემოტანა ქსელურ ინფრასტრუქტურაში. სხვა ფაზე კი ვერ შევაწუხებ ყოველ წამს. დიახ, დიახ, სწორია. სხვა? აი ქსელის გაუმჯობესება, აქსეს პოინტები, ანუ გჭირდება აქსეს პოინტები, რა თქმა უნდა, რომ იყოს წვომა რა, ანუ ყოველას კონდეს და მართვა წვომა. სადენო წვომის წერტილები, ხო? უსადენო წვომის წერტილები. კი, ის რომ თელი მოიცვას თელი კოლეჯში. მარნეულის კოლეჯში ხო გვაქვს ფილიალი და იქ სხვა კომპანიამ გააკეთა და ძალიან მაგრად არის, აი ესე სასიამოვნოდ დავაყენე ყველაფერი და იმართება, რომ კი ბატონო, ჩვენი აღენია და ძალიან კარგი რაღაცა. კიდე რამე მნიშვნელოვანი კომპონენტი რა გვახსენდება ბატონ დავით? აუ ცხა საიტიზე ცოტა სასწავლო პროცესისკენ გადავალ მაშინ. დიახ. კომპიუტერები, ანუ სუსტებია, ეხანდელი არ მაშინაც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მოთხოვნაში რაც ეწერა ის კომპიუტერები მოგვიტანეს და 4 გიგაბაიტი ოპერატიული თუ ვერ ხაჩავს ამ ვირტუალურ მანქანებს და ცოტა უჭირს, ცოტა კი კარგად უჭირს. Ну ეს ცოტა მნიშვნელოვანია ეგეც და მოვნიშნოთ, ესე იგი კომპიუტერული პარკის გაძლიერება, ხო? დიახ, დიახ, იმიტომ რომ სამინისტრო, ანუ ჩვენ ვართ საჯარო, ანუ CP და რაც არის ტენდერით, ანუ კონსოლიდირებული ტენდერით, ის უნდა ვიყიდოთ, ესე არის რა, წესით. და მათ არ აქვს ტექნიკის აპარატურული გაძლიერება, ხო? დიახ, დიახ. ცოტა უჭით, მაგაზე რო ვეუწყით, ჩვენ მოგვეცეთ ფული და ვიყიდით სხვას, ფული არ არის და ესეთი რაღაცა. კი ბატონო, მნიშვნელოვანია. აპარატურული შესაძლებლობების გაძლიერება. რა შეეხება ადამიანურ რესურსების, ანუ ადამიანურ რესურსებს და ტრენინგებს, ვფიქრობ, რომ მაგას ჩვენ, რა ვიცი, მე თუ გადამამზადებენ რაღაც კონკრეტულ იმაში მიმართულებით, მაგალითად Windows-ის დომენების მართვაში, ურიგო არ იქნება. ხო, ხო, ეგ თქვენ მიაქცევდით ყურადღებას, ეგ კითხვარებში არის გამოკვეთილი ეს და იმის მიხედვით საერთაშორისო კი, ჩვენი მოკლედ თქვენთან რო დავაზუსტო, ესე იგი რა კომპონენტი ჭირდება თქვენს დაწესებულებას ხარდაჭერა ყველაზე მეტად, მე ჩანათვალი ესეთი შევადგინე თქვენი ინფორმაციიდან გამომდინარე, სერვერი, ფაიერვოლი, უსადენო წვდომის წერტილები, კომპიუტერული ტექნიკის აპარატურული შესაძლებლობების გაძლიერება. დიახ. სხვა ისეთი არის თუ არა თქვენს დაწესებულებაში საკონფერენციო ოთახის შესაბამისი აღჭურვილობით, მიკროფონები, დინამიკები, ვებკამერები, ანუ კონფერენციის, ონლაინ კონფერენციის გარდაჭერისთვის. დიახ, არის საკონფერენციო დარბაზი, საკმაოდ ეს ნორმალური ზომის. გვაქვს საკონფერენციო აპარატურა, რომელიც თავის დროზე ბატონილადოს თუ ზაზას ხო, ცირამის დროინდელია. კი, კი, კი. ისკოსის რო გავაკეთეთ, აი ეს აპარატურა გვაქვს, ძალიან კარგად მუშაობს და ვიყენებთ თითქმის ყოველ დღე, მაგრამ ხშირად ვიყენებთ. ეხა გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა უბრალოდ ნახოთ ტაბელიზაციის საკითხები და ექსელური მოწყობილობის ინსტალაციას შესაბამისი ოთახი. კი ბატონო, ტელეფონზე გადავრთავ და გავაზრდოთ. მადლობა წინას რა.
კი ბატონო, ხედავ. მიჩემი ხო? დიახ, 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 დავიწყო. ესეთი კამერა შევავრნო. აი, ამას გეუნებოდით მე, ნახეთ. ეს არის ჩაოლებული კლასი არის კომპიუტერული. დიახ. აი, ეს არის ის რეკი, რაზეც ქონდა საუბარი. ეს არის ყველაფერი ინფრასტრუქტურის გაკეთებული, როგორც გააკეთეს. ამაში არის ორი სვიჩი, თავისი საჭკანელი და აი ეს როუტერი თავარი სისტემის. ზუსტად ასეთი კაბელი გარეთ როგორ გადის, ნახოთ, აი კაბელის კაბელები ადის ჭიერში, აი ეს ხა ჩამოხსნილი არის მაღლა. აჰა. ანუ ეს ადის და მე ესე მაღლა მიდის დიდი კაბელკანალი არის კინის, რომელიც უკვე გადის და ოთახებში ნაწილდება. ანალოგური არის ზუსტად უკვე მეორე ფლიგელში, ზუსტად ამ სართულის მეორე ხარეს. გასაგებია. კი ბატონო. ეს მეორე, ნუ ეს კამერების არის 160 საფალთოლ კამერების და ესეც არის კიდე გომეც კლაშ. UPS-ი არის ჩაოლებრივი, აი დავლავთ ის დაინახავთ, რომელიც ამ დიდი ნახევარ საათი იმუშავოს მეც ერთი ჩავს. კი ბატონო. გასაგებია. დავით ბატონო, ამის დამატებას ხო აქვს უბრალოდ თქვენ თვითონ რამე ხო არ გამოგჩა, ან თქვენ ხო არ წამოჭრიდით რამე საკითხს? ზუსტად ეს არ მახსოვს, მაგრამ კითხვაში და კარგად იყო რაღაც მოცემულობები და შევავსედა რა ვიცი. კეთილი. სერვისენას ვერაფერს. ძალიან დიდი მადლობა დავით ბატონო თქვენი დროისთვის და თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა. აი ხარეთ და წარმატებებს და თქვენს სკოლას. მადლობა. აი გამარჯობა. მადლობა მეგობარო.